ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის მიერ 2017 წელს სახელმწიფო შესყიდვების გეგმის შესაბამისად განხორციელებული შესყიდვების თაობაზე. ნანა გიგინეიშვილი ქაბატონი ვთხოვთ მოხსენებელი ბრძანდება და მოუსმინოთ. 2017 წლის სახელმწიფო შესყიდვების გეგმა კანონის შესაბამისად დამტკიცდა 2016 წლის ნოემბრის თვეში. სახელმწიფო შესყიდვების გეგმის თანახმად, მერიის შესყიდვებისა და საბუღალტრო სამსახურის მიერ სახელმწიფო შესყიდვების ერთიანი ელექტრონული სისტემის მეშვეობით სულ გამოცხადდა 77 ტენდერი. გამარტივებული ელექტრონული ტენდერის საშუალებით საქონლის მომსახურებისა და სამშენებლო სამუშაოების შესყიდვის მიზნით გამოცხადდა 34 ტენდერი. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება სულ ჯამში შეადგენს 972,599 ლარ და 13 თევზს, ხოლო ფაქტიური შესრულება შეადგენს 897,735 ლარ და 19 თევზს. საბიუჯეტო სახსრების ეფექტიანი ხარჯის უზრუნველყოფის მიზნით სახელმწიფო შესაბამისი სამთავრობო კომისია სააგენტოს აქტიური ჩართულობით 2012 წლიდან გარკვეული ტიპის შესყიდვის ობიექტებზე ახორციელებს შესყიდვებს ცენტრალიზებული ფორმით, ეგრეთ წოდებული კონსოლიდირებული ტენდერების საშუალებით. 2017 წელს ერთიან ელექტრონულ სისტემაში გამოცხადდა კონსოლიდირებული ტენდერები. სხვადასხვა სახეობის საწვავი, პერსონალური და პორტაბილური კომპიუტერები, A4 ფორმატის საბეჭდი ქახალდი, ფიჭური კავშირგამბულობის მომსახურება და ავტომანქანის საბურავი. წლის განმავლობაში მუნიციპალიტეტის მერიამ კონსოლიდირებული ტენდერის საშუალებით გააფორმა 12 ხელშეკრულება და მისმა ჯამურმა ღირებულებმა შეადგინა 158,464 ლარი, ხოლო ფაქტიურმა შესრულებამ 140,657 ლარი. სულ სამსახურის მიერ ჯამში 2017 წლის განმავლობაში გაფორმებულია 157 ხელშეკრულება ყველა ტიპის. თვითონ დამატებით დეტალებს, ხელშეკრულები როგორაა შედგენილი, დეტალური პირობა რა არის, მოხსენებითი ახლოს თუ არა წინ, თქვათ წარმომადგენლობით ხელშეკრულებებზე გამახვილდა კომისიაზე, რომ სტუმრების სია და ასე შემდეგ, ეს შიგამუშა შეხვედრებზე ნებისმიერ დროს საკრებულოს კომისია იქნება ფრაქცია თუ ნებისმიერ დაინტერესებული პირი, დევს ჩვენ სამსახურში. მოვიყარე კომისიის ფორმაზე მაგალითი, როდესაც 600 მეტი არის გადაწილი ურეკში რამოდენიმე ადამიანის ცხოვრებისათვის თვითმართველობის ბიუჯეტიდან. არ ვიცი, არ ვაკეთებ შეფასებას, იმიტომ რომ არ ვიცი, რა პრეზიდენტი იყო ჩამოსულში, შეიძლება მათმა უნდა გადაგვეყარა, არ ვიცი, მაგრამ ეს რა უნდა ატვირთოთ, რომ ვიცოდეთ, შეიძლება კითხვა საერთოდ არ გამიჩნდეს, გამიგეთ ესეც მომინდა და არ ამგონია სწორი იყოს ეს. ვანდებულება მისი ატვირთვის, ანუ ჩემი განყოფილების უფროსი ქალბატონი მერე მისი ატვირთვის ვანდებულებასაც სააგენტო თხოვს ტვირთავს ყველაფერს. ვინ იყო იმ სასწავლებელში? ეგრევე შეგეკითხა ხარჯები 200 ლარი. საიდუმლო ნანა, კონკრეტულად ბატონი ირანი დაგულია გახდა მე. დია. და გაიცულოთ თქვენ სამსახურს, რომ ყველა ხელშეკრულებაში ჩაეწერ მიღება ჩაბარების აქცო ხელს აწესო შესაბამისი სამსახურის უფროსიო, როდესაც ყოველთვის მე რეაცია და სამსახური უმეტესად რა ქვია, ხელში მიღება ჩაბარების აქც ხელს ხოს ვარლაპარაკო, ხოს ძალება გამოსცა დელეგირება მიანიჭა სამსახურის უფროსებს მიღება ჩაბარებასა ხელის მოწერის ბატონო. ჩვენ მერის ძალება ხოლმე მერე როგორ თქვენ როგორ აფასებთ ამას ადებიტად თუ არ მოგეთ რატო ბატონო რატო ბატონო ხუბა შეგასცენებ როდესაც თქვენ ბრძანეთ რომ ყველა თავის თავზე უნდა აღმოსო პასუხი და აკეთებ ქალაქი მერე სწორედ ეს არის პასუხი გობა უნდა აიღოთ იმაზე თუ რატო თქვენი თანამშრომლები აკეთებენ ამაზე მაგ საუბარი ქალაქის მერი ყველაფერში ბოლომდე ვერ იქნება გარკვეული რომელი წალი უნდა იქნება ამიტომ სამსახურის უფროსი უნდა იყოს ინკომპეტენციის რომ თავიდა ბოლომდე აიღოს კომპეტენცია და მე არ მეპარებოდა ეჭვი ქალბატონ ანაში არ მეპარებოდა ეჭვი და კიდევაც მუშაობდა ის შესაბამისი სამსახურის რაში არ მეთანხმებით ეს ვერ გიყვით? ზანგადებელია შენ ყველაფერი. და არ ვარ გაგი. აი, გაჩერდი. მათ არ არის ვალდებული, ქალაქის ყველაფერში ეპეოდი. და რა მისი პასუხისგებლობა როგორი დააკომპლექტოს? კი. კი ბატონო. კი. ქალაქის დაკომპლექტებაზე პასუხისგებელია ქალაქის მერი. მეთანხმები რა? ამაზე მეტანავაზე. კი ბატონო, გეთანხმები. პასუხისგებლობა უნდა აიღოს იმ ადამიანების კედლებზე, მოიყვანე. გეთქვით, ماشي გეთქვით. ქალბატონი ნანას მისამართით, ანუ ამ შესყიდვებთან დაკავშირებით. ჩვენი სამწლიანი ერთობლივი ურთიერთობის აი პერიოდში არანაირი შენიშვნა სააგენტოს მხრიდან, ან ჯარიმის სახით დაჯარიმება
ჩვენი ქალაქის არ იმ საკომ კომისიის წევრების არ ყოფილა. აქედან გამომდინარე, ჩემი მხრიდან სამსახური როგორც სამსახურის ხელმძღვანელი ვთქვი და ყოველთვის დობით იყო კალათოვანა და მე ამ ხრივ მასთან კომფორტულად ვიმუშავე შემდეგ. ჩვენ პრო დროს რომ მოხდა ესეთი სამართლიო არ მოხდა რა და მეტი და აღძერ შესკვიდები სააგენტოს ვებერზე აგა კაბატონმა ტყუც არ მათქმევებს იმედი როდესაც შეხვიდოდი როდესაც კონკრეტულ ტენდერზე შედიხარ და გაინტერესებს ინფორმაცია მიმოწერა მიწოდებელსა და შესკვიდოს შორის და კონკურენტებს ეს კონკურენტები არიან მოდი გამოდის კითხო პასუხის მოდული სახელები და გვარები გეუბნება რატო არ წერია რო ამ ტენდერში მოიგოს უნდა იმ ადამიანს რომ წვანეც ერე რომ უნდა ყალდესო ხონდა ამას გიწერ და თბილისელი შემიწოდებლები და რა იმაზე მე დავები საჭოზე მეუბნები და რაზე მეუბნები ყველა მიზნა საჭოზე ხო რაიმე დაგვევა რო ყოფილიყო პასუხი მაგრამ შეძლოთ თუ წვანეც ერე და ისა და ეს ეს ახლა მაგო ამოხდარა ახლა მუნიციპალიტეტი არის თალია ეს ეს მოგა ეს ყოველთვის ერთმანეთში ბოდის ინტრიგა ეს სამე ხმაში მივაკარებო კარგი მადლობა მეგობრებო კოლეგები უბრალოდ ბატონმა ტორდიკემ ზარა რომ დადებითია.